Vashli Gjorsi, 178 სკოლის უკან მდებარე შენობაში სოციალურად დაუცველები, დევნილები და უსახლკარო დარჩენილები უკვე მერვე დღეა უკანანო ცხოვრობენ. ისინი საცხოვრებელ ბინებს ითხოვენ. პოლიციის უფროსის მოადგილის თქმით, ეს შენობა ეკონომიკის სამინისტროს ბალანსზეა, ავარიულია და იქ ყოფნა უსაფრთხოებიდან გამომდინარე არ შეიძლება. შენობაში სულ 32 ოჯახი იმყოფება, აქედან სოციალურად დაუცველი და დევნილია 17 ოჯახი. დანარჩენები კი უსახლკაროები არიან. Უნდა გავარემონტო თუ ბავშვებისთვის სასკოლით გავამზადოთ და თუ ავარიულია როგორ უნდა გავარემონტო რა ვიცი ვა სამეთის უკანა დაწერა დედაჩემმა განცხადება მაგრამ პასუხი ამჟამად წარმოსულა უნდა დააკმაყოფილონ ეს ხალხი რო იტყუებია რომ დევნილები დავაკმაყოფილო ვინ დააკმაყოფილეს ყვარი განცხადებია გადმოიღონ და გადახედა დევნილებს პირდებიან ქირით მათთვის ალტერნატივა არის მხოლოდ ეს ისინი ქირაზე უარს იძახიან მხოლოდ ერთი მიზეზის გამო რომ ისინი უკვე იყვნენ რამოდენიმე ჯერ ქირით გასულები შემდეგ ისევ შეუწყვიტეს ქირის გადახდა და რამოდენიმე ჯერ მოუწიათ ისევ ამ ეტაპზე დაბრუნება შემოსვლის დღიდან მათ კარგად ეცინიან რომ ეს შენობა ექვემდებარება დემონტას და მათი ყოფნა შიგნით საფრთხეს შეიცავს მაგრამ არითვალისწინებენ ამას ყოველდღიურ რეჟიმში მიმდინარეობს მოლაპარაკებები მაგრამ არაფერზე თანახმა ის ხალხი არ არის